მე გახლავართ ჯანონეს ერთ-ერთი ჯგუფის წევრი, სუ სიმბოლოებიც არის სარსე, ეს არის ბეჭდური ჟურნალისტიკა. აქ არის გარშემორტყმული ის პრინციპები, რასაც უნდა იდგეს ჟურნალისტიკა. სხვაშია, ეს არის ჩვენი მაუ, ეს არის ტერიკომი, ასევე იყო ჩართული ფრანგულ უნივერსიტეტის, და ჩვენ მართლა ვიქნებით ძალიან გოგესმის ჩვენ დღეს მედია რა მნიშვნელობა და როლს ვანიჭებთ. არის თქვენთვის ჟურნალისტებისთვის, ჩვენთვის ვინც გასწავლით ჟურნალისტიკას, ეს არის პირველი ასეთი წიგნი, შეიძლება დაერქვა სახელმძღვანელო ფრანგულ-ქართული პროექტი, იმიტომ რომ ორი ქვეყნის პროფესორები იყვნენ ჩართულები, 9 უნივერსიტეტის, მათ შორის თელავის უნივერსიტეტი მონაწილეობდა ამ პროექტში და აი დაიდო ქართულენოვანი, ქართული მაგალითებით გაჯერებული ქართველი საქართველოს უნივერსიტეტებისთვის სახელმძღვანელო ჟურნალისტიკაში. სტუდენტები ისწავლიან რა არის ჟურნალისტიკა, დაწყებული მისი ისტორიით, დამთავრებული დღევანდელი დღით და გლობალიზაციაზე ჩართული ფენომენის ისეთი როგორ ჟურნალისტიკა და ყველაფერს, რასაც ქვია ჟურნალისტიკა. თუ ჩვენ აქამდე გვიხდებოდა სწავლება მოყოლებული იქიდან, რაც გასული საუკუნის 50-იან წლებში ჯავახიშვილში შეიქმნა ჟურნალისტიკის სპეციალობა, ჩამოყალიბდა იქიდან მოყოლებული ერთიანი წიგნი, სადაც თამოყრილი იქნებოდა ჟურნალისტიკის ანაბანა ანიდან ხოინდე, როგორც იტყვიან, მაშინაც არ არსებულა და დღევანდელ ვითარებაში მითუმეტეს ძალიან ძნელი იყო თუნდა ჟურნალისტიკის შესწავლის სწავლება, სადაც მოზაიკურად ვკრებდით სხვადასხვა წიგნიდან, სხვადასხვა სახელმძღვანელოდან, ქართული თუ უცხოური ენოვანი და შესაბამისად ეს წიგნი ვერ იქნება, რა თქმა უნდა, უნივერსალური უნაკლო ყოველი ასეთი შეხვედრისას, როგორც დღეს არის, ჩვენ მოველით კოლეგებისგან, ჟურნალისტებისგან, სტუდენტებისგან, რომლებიც უკვე ამ სახელმძღვანელოდ ისწავლობენ, საქმიან შენიშვნებს, წინადადებებს, როგორ შევახსოთ, როგორ გავაუმჯობესოთ, რომ მეორე და შემდგომი გამოცემებისთვის როგორ ხდება ხოლმე, თუ შესაძლებლობა მოგვეცემა და ალბათ მოგვეცემა, აი ამ შენიშვნების და წინადადებების და კრიტიკული დამოკიდებულებით განვავრცოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტიკის სახელმძღვანელო წიგნის პრეზენტაცია. ეს წიგნი არის პირველი ალბათ ქართული წიგნი აი ამ სახის, რომელიც გვადგება ჟურნალისტიკის მიმართულებით მომუშავე პროფესორებს და მე როგორც შავი ზღვის უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის ასოცირებული პროფესორი ძალიან კარგად ვიყენებ ამ წიგნს. საკმაოდ საინტერესო წიგნია, რადგანაც მე თვითონ ჟურნალისტიკის სტუდენტი ვარ და გაცნობილი ვარ ამ წიგნს და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ გამოცდილებას და ცოდნას მოწონს ეს წიგნი.